Ilkni Separkia s-a dit că nu s-a hrănit pe ebrevi misia conda da Israeli. Pirul Rikshie s-a hrănit tiulta ca cristianeba. Ilkni s-a episcopos s-a nișnul obac ideu progat s-a dat mașemdek. Rata ca surul mama ta ga neirterti. Iset Ilkni daim cuidra. Magamtian sopelshits minda surelma mamam araerti bomuni darguia da misnatsvlat kristianuli tazari aashena. Tsilknis eparkiashi mravali mnishnalovani istoriuli tseklia. Mat ritskhs dghesats emateba mtiulta khvatslita da rtsmenit agebuli mnishnalovani eklesia monastrebi. Sopel aragvispirshi patara da lamazi tazari sul ramdenime tselia rats ashenda, romelmats morzmneta didi siqvaruli ukve daimsakhura da tsirvalotsvasats adgilobrivebi titk mi sarasode saqldebian. Sopelshi manamde tazari ariqo da mreulsat sva soplebshi uzevda siaruli. Mama David Okroshvili lasharis tvris tsminda Georgis tazartan ertad. Ღვთისმსახურება Zaragozpiris tsminda Ninas sakhelobis tazarshi tsagavlens. Misi sitboda mzrunveli kheli tazarsa da mreuls erti shekhetvit etqoba. Adgili tsminda Ninos gaunatlebia da meupe Zosimesats adgilobrivi akhalgazrdebis didi surulisa da mondomebis shemdeg ganuzrakhavs ak tazris ashenoba. Mama Davidis xeldasma da tazris qurtxeva ert dges momxtara da amitomats gansakutrebuli siqvarulits aqs mis mimart. Meupe Zosimes zalyan didi survili iqo rom am khareshi radgan tsminda Ninos khonda namoghvatsari qopiliqo misi sakhelobis tazari da isamtsukharod ariqo tsminda Ninos sakhelze aragvis kheobashi eklesia. Da zalyan didi survili khonda rom es gamxtar iqo shesazlebeli da mosakhleobas undoda pirvel qovlisa. Are ერთი წერილი, თხოვნა, ახალგაზრდების სურვილი, იკრიბებოდნენ ამ ხმას გვაგონებდნენ რომ ტაძარი აშენდეს სოფელში და მართლაც შესაძლებელი გახდა უკვე და 2012 წლის 2 ოქტომბერს, 2 დეკემბერს საზეიმო დეკურთხა ეს ეკლესია და შეხოთაშორის ამ ტაძრის კურთხევაზე დამასხა მეუფე ზოსიმემ დიაკვნად ხელი, რაღაცა ერთად მოხდა ჩვენი დაბადება სულიერად. სოფლის ცხოვრება მე ვფიქრობ რადიკალურად შეიცვალა, იმიტომ რომ როდესაც შენ სიახლოვეში ასეთი სიწმინდე ჩნდება, გარკვეულწილად დამოკიდებულება, გეცვლება შენი სოფლის მიმართ, თუკი აქამდე სხვაგან მიდიოდნენ ნათლობისთვის, ჯვრისწერისთვის, ეხლა პირიქით უხარიათ, რომ თავისი სოფლის ტაძარში დაიწერონ ჯვარი, თავისი სოფლის ტაძარში მონათლონ თავიანთი შვილი. ტაძარში შესვლისას საოცარი მადლი იგრძნობა. ერთმანეთის მიმართ მრევლის განსაკუთრებული დამოკიდებულება ერთი შეხედვითაც ჩანს. ტაძარში 85 წლის რეზო პაპას მაშინვე შენიშნავთ. სტიქარში შემოსილი მოფუსფუსე მოხუცი ყველას ერთნაირად უყვარს. რეზო პაპა ეკლესიაში ღვთის სიყვარულმა და რწმენამ მიიყვანა. მივიდა და წასვლა ვეღარ შეძლო. უვლის ტაძრის სიწმინდეებს. ზრუნავს რომ მრევლმა თავი კომფორტულად იგრძნოს. ამით უფლის სამსახურის გარდა საყვარელი მეუღლის ხსოვნასაც მიაგებს პატივს. გარდაცვალებამდე მეუღლეს დაუბარებია ტაძარში იარე და მოძღვარიც იყოლიაო. რეზო პაპა მათ საყვარელი მეუღლის სურვილი აასრულა და ეკლესიაში სალოცავად მივიდა. მას შემდეგ საკუთარი თავი ტაძრის გარეშე ვეღარ წარმოუდგა. Plus რომ მისი სიცოცხლე და ენერგია ამასაკში უფლის დიდი საჩუქარია. Ნერვიულობს როცა გრძნობს რომ ძალიან უფრთხილდებიან და მძიმე საქმეს არავალებენ. ჩემი მეუღლე მე 10 წელი მეუღლე არა იყო ძალიან მორცხო. Და მთხოვა რომ ეკლესიაში მაც მიდიხარ და შენი მოძღვარი. Ყავდეს შევედი ერთჯერაც და მოხაშეთი ეკლესიაში თქვენ შევდა კარიერაში. Vida mea, eu sunt la mine, tot care se simte, smida. Mă zvar, ca de ce mi-e metie. Hoda im și nu e nimic, asta nu dau ceva. Pere roțe se eclesi așa, da. Să ia din da de romana, să le iau bani de greu. Ai pșe neplumaș. Hoda s-o halga de a mi-u șo, i se te energie ulat. Hoda, ara o zi, de zușene, raudă mă cu ehmarul, ce fel, cum ar luat. Ona petor kvami vas odine zave. O moved ro betki tvilishi bitilde bodo siano. Chel o moved ma moved paresi selet taudekti. Ana ti qoka sulo. Ar gicert 85 წლის ასაკში ძირთადად უჭირთ ხოლმე. Stikar snoba ar aris martivi sakme. Kho zalyan aga zalyan imasa. Ai Angarișul mi se vede, albat, arăperi, arăpsec, mă vede, se vede, arăsme, tam tu el tam,
Lai camovdevas satels okay. Pevrame sharam tusad. Ara pevranisit. Perki sakhalis u aris tuki eklesiashi da sakurtkhelshe ramis gaaketeb tusadideblat. Aya khlobamde rom momaqsi. Tase ki shebizle siaruli. Akira ragatses. Khshir rahmat chavide ba. Asa ez gnatis qalobi tam gobi. Gobi ki ara aris. Otchjera organatsheli sekudits. Otchjera Mrevlis titueuli წევრი საკუთარი შვილივით უყვარს და ეფერება. თავისი შვილები და შვილიშვილები პანდემიამ მოანატრა. მათ მონატრებას ტაძარში სიარულით იქარვებს. სიმშვიდეს პოულობს და უხარია, რომ 1-2 აგური მაინც არის ამ ტაძრის მშენებლობაში მისი ხელით მიტანილი. Სამრევლოს სკოლის იდეაც ტაძრის დაარსებასთან ერთად მოვიდა და დღეს არაგვის პირელ ახალგაზრდებს და იქ მაცხოვრებელთ აქვთ ადგილი, სადაც ყველაფერზე შეუძლიათ ისაუბრონ და ისწავლონ. სკოლა უკვე 5 წელი არაგვის პირში ფუნქციონირებს, რადგან წმინდა ნინო განათლებასთან ასოცირდება, რადგან თვითონ ჩვენი მღვდელმთავრის მთავარი სურვილიც არის ის, რომ მრევლის განათლება მოხდეს არამხოლოდ ტაძარში სიარულით, არამედ წმინდა წიგნების გაცნობით, თუ უბრალოდ კომუნიკაციით, ეს როგორც ლაშარიჯვრის ეკლესიასთან არსებულ სამრევლო სკოლაში, ისე აქ მოსახლეობის სურვილიც იყო და თავად მღვდელმთავრის, და უკვე 5 წელია საკმაოდ აქტიურად მოსახლეობას შეუძლია მრევლს თავიანთი შემოწირულობით, არის სხვათაშორის ეს ბიბლიოთეკაც შედგენილი, როგორც საერო ისე მხატვრული ლიტერატურა წაიკითხოს, რა ვიცი, ახალგაზრდებიც აქტიურობენ და მე ვფიქრობ წლებთან ერთად ეს თავის ნაყოფს გამოიღებს. ეს ციხე გალავანი მდებარეობს სოფელ მუხრანის ჩრდილო-დასავლეთით, მდინარე ქსნის მარცხენა ნაპირზე. კომპლექსი შედგება ციტადელისა და გალავნისაგან. ციტადელის ოთხივე კუთხეში ცილინდრული კოშკები დგას. მუხრანბატონთა სასახლე დანგრეულია სამაგიეროდ გალავნის შიგნით. ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში ამაყად დგას მუხრანბატონთა საგვარეულო ეკლესია. აქ წმინდა დედოფალმა ქეთევანმა კახეთის მეფის ალექსანდრეს უფროს ვაჟზე დავითზე დაიწერა ჯვარი. ეს ტაძარი დღეს წმინდა დედოფლის სახელს ატარებს, რადგან მისი ცხოვრების ყველაზე მნიშვნელოვანი პერიოდი სწორედ ამ ადგილს უკავშირდება. კომუნისტური წყობილების ათეიზმის ხანაში ტაძარი საწყობად გადაკეთდა და მხოლოდ 90-იანი წლებიდან მოხერხდა აქ სასულიერო ცხოვრების განახლება. ტაძარში უწყვეტად მიმდინარეობს წირვალოცვა და მრევლში სულიერი ცხოვრების სურვილმა იმატა. დღეს მამა გიორგი შიობრიშვილი სულიერ შვილებს ეკლესიის წიაღში სიყვარულით ხვდება. მათი ტკივილისა და სიხარულის მოზიარია. ამ ტაძარში ქეთევან დედოფალმა დაიწერა ჯვარი, როდესაც დაოჯახდა გაჰყვა ცოლად კახეთის მეფე დავით პირველს და ამ ტაძრიდან მოხდა მისი გაცილება კახეთში, სადაც მოხდა მისი შემდეგ დედოფლობა. ეს ტაძარი კომუნისტების გავლენის ქვეშ იყო იმის გამო, რომ განადგურებული იყო ეს საკურთხეველი, ფაქტურად საწყობად იყო გადაქცეული და 90-იანი წლებიდან წილკნელი მიტროპოლიტის ზოსიმეს, მეუფე ზოსიმეს, ესე ვთქვათ, დიდი მონდომებით და მისი ლოცვა-კურთხევით 90-იანი წლებიდან უკვე ამ ტაძარში აღევლინება ღვთისმსახურება. არის აქ მხატვრობა, რუსული მხატვრობა არის, რაც გავლენა არის ეს რუსეთიზაცია, რომ იქნა საქართველოში დამყარებული და გავლენა არის, რუსული გავლენა არის აქ. შემდეგ ეს შეილესა თვითნებურად 90-იან წლებში, შემდეგ გადაიფხიკა ისევ და რაც შემორჩენილი არის, ეს არის რა სახითაც გვაქვს, ეს არის შემორჩენილი დღევანდელი მდგომარეობით. ფაქტურად მოკლებული იყო ღვთის სიტყვას და ღვთის სახურებას. და ერთ-ერთი პირველი ტაძარი არის ეს, სადაც აღევლინა ღვთის სახურება. ქეთევანისეული ის სითბო და თუნდაც ის, რომ ქეთევანი ამ ტაძარში ფაქტურად აღიზარდა და ამ ტაძარში დაიარებოდა და აქ მოხდა მისი ჯვრისწერა, მე მგონი ქეთევანისეული სულიც და ის სიყვარულიც ასმას გააჩნდა ამ ტაძარს, ამ ტაძრის მიმართ და ზოგადად მუხრანის მიმართ, მე მგონი დღესდღეობით ისევ კიდევ აქტრიალებს. Thank you.
Daba Pasanaurshi ძველ ნატაძრალზე აშენებული სამასი არაგველის სახელობის ულამაზესი ტაძარი დგას. ოდესღაც აქ საკმაოდ დიდი და ლამაზი ტაძარი მდგარა, რომლის ადგილასაც კომუნისტების პერიოდში უნივერმაღი გახსნილა და დიდი ვაჭრობაც გაჩაღებულა. Თუმცა ადგილობრივი მოსახლეობა ამ ფაქტს არ შეეგუა და ყველა ღონესა და ხერხს მიმართეს, რათა ნატაძრალ ადგილას ისევ სალოცავი კუთხე აეშენებინათ. მეუფე ზოსიმეს ლოცვა-კურთხევით 2013 წელს ტაძრის საძირკველი იკურთხა და 2017 წლიდან წირვა ლოცვა აღდგა. Ტაძრის კურთხევის დღიდან ლეილა ქავთარაძე ჯერ მრევლის სტატუსით მივიდა ტაძარში, შემდეგ კი მედავითნეობად შეისწავლა და დღემდე მისი მეორე სახლიც სწორედ ეს ტაძარია. Ამ ადგილას ძველი ტაძრის ნანგრევები იყო და უნივერმაღი იყო აშენებული და ადგილობრივ მოსახლეობას დიდი სურვილი ჰქონდა, რომ ამ ადგილას ტაძარი აშენებულიყო და ჩვენი მეუფის ზოსიმეს ლოცვა-კურთხევით და ფოლმა გამოგვიჩინა მშენებელი ოთარი ციკლაური და მათი ძალისხმევით 2013 წლიდან დაიწყო ამ ადგილას ტაძრის მშენებლობა. Იცით როგორ იგრძნობა ის ძველი ლოცვის მადლი? Წირვაზე როცა გეხარდა მსახურებაში მთელი გული ცულდით ხარ ჩართული და უგალო ბუფალს, თუნდაც ისმენ ღვთის მსახურებას, აი იმ მადლს დიდად გრძნობ. Თვითონ რა ვიცი, აი ვერ აღწერ სიტყვებით იმ მადლს, რაც ტაძარში ტრიალებს და რაც აქ ადამიანზე მადლი გადმოედინება. 900 წლებში სანამ ტაძარს სავაჭრო ცენტრად გადააქცევდნენ, საკმაოდ დიდი მრევლი ჰყოლია და 1917 წლიდან წინამძღვრად მამაშიო კაიშაური უკურთხებიათ, რომლის ისტორია კარგად იციან ნაქაურებმა. 37 წელში მამაშიოს 12 მაისს სადღესასწაულო წირვაზე გადასცეს წერილი. დილით სანამ წირვა დაიწყებოდა და მამაშიო მას წერილი რომ გახსნა და წაიკითხა, იყო მისი შვილის გარდაცვალების ამბავი ამ წერილში შეტყობინება და რა თქმა უნდა განიცადა როგორც მამამ, როგორც მოძღვარმა, მაგრამ ბრელს არ აგრძნობინა ეს. შევიდა საკურთხეველში, ჩვეულებრივად ჩაატარა წირვა ლოცვა. Წირვა ლოცვის შემდეგ პანაშვიდი გადაიხადა და მრევლს მოუწოდა, რომ ლოცვებში მისი შვილი მოეხსენიებინათ. Ზუსტად ერთი წლის თავზე, 1928 წლის 12 მაისს, მამაშიოც დააპატიმრეს. მის ქონებას კონფისკაცია გაუკეთეს და მალედვე სასწრაფო წესით გაასამართლეს და დახვრიტეს. და 95 წელში პატრიარქმა მამაშიო ახალმოწამედ შერაცხა. ანა ნურის ციხე კომპლექსი მთიულეთში მდებარეობს, დუშეთის რაიონში, დინარე არაგვის ხეობაში, ჟინვალის წყალსაცავის პირას. საქართველოს გვიან ფეოდალური ხანის ძეგლებიდან ხელოვნების საუკეთესო ნიმუშს წარმოადგენს ანანურის ხუროთმოძღვრული ანსამბლი. მასში თავმოყრილია როგორც სამხედრო, საკულტო, ისე საერო დანიშნულების ნაგებობები. საქართველოს ტერიტორიაზე ძნელია მოიძებნოს ასეთი ერთად თავმოყრილი, კარგად დაცული ისტორიული ძეგლი. ანანურის სამონასტრო კომპლექსში დომინანტობს ღვთისმშობლის სახელობის დიდი გუმბათოვანი ეკლესია, რომელიც შუა საუკუნეებში გავრცელებულ ცენტრალურ გუმბათოვან ტიპს მიეკუთვნება. ეკლესიას გააჩნია შესასვლელები სამხრეთიდან და დასავლეთიდან. განათება ხდება კედელში განლაგებულ 8 და გუმბათის 6 მეტრის სარკმელით. სარკმელების ასეთი სიმრავლე აუცილებელი იყო ფრესკებით მოხატული ეკლესიის გასანათებლად. სამწუხაროდ ტაძრის უნიკალური მხატვრობა დღეს საკმაოდ დაზიანებულია. კარგადაა გადაწყვეტილი ტაძრის გარემასები. კარფანჯრებს გარს შემოუყვება ჩუქურთმიანი რელიეფური კომპოზიციები. განსაკუთრებით ამ მხრივ გამოირჩევა სამხრეთის ფასადი. გარკვეული პერიოდის ათეისტური ხანის პერიოდში ეს ტაძარი შეჩერებული იყო, აქ მსახურებები არ მოწოდებდა და ცოტა დაზიანდა კიდეც ეს ამ როცა ეს არავინ არ იყო და მერე შემდეგ აღდგა წირვა ლოცვები ამ ტაძარში. Ეს გამოცოცხლება დაიწყო, სულიერი აღორძინება, სულიერი გამოცოცხლება. კვირა დღეს წარდება აქ წირვა და თუ რამე დღესა საუფრო დღეს სწავლებ დაემთხვა, ის ყოველთვის აქ აღევლინება, აქ ვატარებ წირვას. ძალიან ხალხი შემოტრიალდა, ეტყობა რა ის შემოტრიალდა ხალხი.
am adresat era, ceva cvenași, ca soțul de gamut scol, gamut soțul de halfi. Ana Nuris Khurotmat Khruli, complexi istoriulat, sakmaot mnishnolovan da strategiul punct tsarmoadgenda. Es unikaluri kompleksi Araguis eris tavis kutvnileba iqo. Zegli tavisi didebulebit dghesats mogutkhrobs mis mplobelta didebulebaze. Amjamat ki ert-erti qvelaze kargat shemonakhuli istoriul kulturuli zeglia, romlis restauratsiis protsesis ukve daqebulia. Kompleksi sumale pirvandel saxes daubrundeba. Es aris me-16-17 saugunis tazari, ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარი, რომელსაც გარეთ კედელზე გამშვენებულია ჩუქურთმებით და გარეთ კედელზე წარწერაც აქვს და აწერია წმინდა სამას ისტორია მოთხრობილი და აწერია წმინდა სამას მონასტერთან ზედა. ანუ ანანური ხსენდება როგორც მონასტერი. მონასტერი არა როგორც პირველ დაწყებითი ცნობის რომ ესე იგი როგორც მხოლოდ ბერ მონაზვნები ცხოვრობენ და მოღვაწეობენ იქ, ეს პირველ დაწყებით იცნება მონასტრის გაგების, არამედ როგორც მაღალი კატეგორიის მონასტერი. ესე იგი, როგორც ასრულებს თავის სასულიერო დანიშნულებას, აგრეთვე სამხედრო დანიშნულების, ანუ ხალხის გადარჩენისათვის მზრუნველი და მეფეთა საგანძურთა, ერის საგანძურთა მცველი. ანანური აი ამ ყველა სამ ფუნქციას ასრულებდა და აქედა ამას ქვია საქართველოს მაღალი კატეგორიის მონასტერი. ამ ფუნქციების, ანუ ერი და ბერი ერთად. ზოგადად საქართველოს თავის ისტორიიდან გამომდინარე, მარტო პირველდაწყებითი მონასტრებისთვის არ ეცალა და ყოველთვის ეს უფრო ერი და ბერი ერთად ასე იყო და ასე გვიწევდა მთლიანად ცხოვრება. აგრეთვე ჩვენ ტაძარში არის წმინდანის საფლავი, წმინდა მიტროპოლიტ მღვდელმოწამე დოსთეოსის საფლავი. ქუთათელი მიტროპოლიტის, როგორც ვიცით, როდესაც ანტონი მეორე გაიყვანეს საქართველოდან და რუსეთს საპატრიარქო ტახტს გვიქმნდებოდა და დარჩნენ ქუთათელი მიტროპოლიტი დოსთეოსი და ექვთიმე და როდესაც რა თქმა უნდა საქართველოს ინტერესებს იცავდნენ და აქედან გამომდინარე ჰქონდათ ინტერესთა დაპირისპირება რუსეთთან და ამიტომ დაჭრილი, ვირზე შესმული, ტომარა ჩაუფარებული მიჰყავდათ ქუთაისიდან რუსეთში. გარდაიცვალა სავარაუდოდ სურამსა და ანანურს შორის და ამიტომ აქ არის დაკრძალული, რაც ის წმინდანად შერაცხეს. იმ დროს აქ რაღაც სამუშაოები მიმდინარეობდა და შემოსულები იყვნენ, მუშაობდნენ, რომლებიც მუშაობდნენ, მათ იხილეს, რომ იმ საღამოს ცისფერი ნათება გადმოდიოდა მთლიანად ტაძარში და მერე გაიგეს, რომ თურმე იმ დროს შეურაცხიათ წმინდანად. ფუძნარის ღვთისმშობლის ეკლესია მთიანეთის ყველაზე ძველი გუმბათოვანი ნაგებობაა. იგი აგრეთვე გამოირჩევა იმით, რომ საქართველოს აღმოსავლეთ მთიანეთში გუმბათიანი ტაძრები იშვიათობას წარმოადგენს. მეცნიერთა ერთი ჯგუფის ვარაუდით, ტაძრის სარკმლის ქვეშ შემორჩენილ წარწერაში, სადაც სახელი ხათუნაყ იკითხება ლაშა გიორგის ხარჭად შერაცხული მეუღლისთვის, ხათუნასთვის უნდა აეშენებინა, რომელიც მონაზვნად აღიკვეცა და როგორც ჩანს, სწორედ ამ ტაძარში მოღვაწეობდა. ფუძნარის ღვთისმშობლის ეკლესია ძლიერ დაზიანებული იყო და 2017 წელს აღდგა. აქ არის უძველესი ტაძარი, რომელიც თარიღდება მე-12-13 საუკუნით. აგებული ტაძარია, როგორც ამბობენ, ლაშა გიორგის მიერ არის დასრულებული ეს ტაძარი. ნგრევები იყო. კარგად მაინც აი ცალი მხარე ჩამონგრეული იყო, გუმბათი არ ჰქონდა საერთოდ. მარტო ერთი მხარე ჰქონდა დარჩენილი გუმბათს, გაკეთდა, გასუფთავდა ეს ყველაფერი. დიდი შრომა ჩადო, რა თქმა უნდა, ბატონმა ბიძინა. გამოყო თანხები ამის აღსადგენად. აქ მონაწილეობა მიიღო ზაქარია ქუცნაშვილმა. თუ იმას გავითვალისწინებთ, რომ ეს არის მონასტერი და ასე ვთქვათ, გავყვებით იმას და გადავხედავთ, თუ როგორ ცხოვრობდნენ წმინდა მამები მონასტრული ცხოვრებით, მაშინ სრულებითაც დამაკმაყოფილებელია ეს იმხრივ, რომ ეს არის მონასტერი. ამჟამად ტაძარი აღდგენილია და მამათა მონასტერი ფუნქციონირებს, სადაც ერთი სასულიერო პირი და ერთი მორჩილი მოღვაწეობს. მათი შრომა ლოცვასთან ერთად ყოველდღიურობის განუყოფელი ნაწილია. მათ ბევრად რთული პირობები აქვთ, ვიდრე დღეს არსებულ მონასტრებში მოღვაწე სხვა ბერებს. ტაძარში არასოდეს ყოფილა ელექტროენერგია და დღეს სანთლის შუქზე მლოცველი სასულიერო პირი რთული საყოფაცხოვრებო პირობების მიუხედავად ბედნიერია. დანგრეული იყო, ნანგრევები იყო.
აღდგამ დაახლოებით 2013, 2014 წლებში დაიწყო ამ ტაძრის აღდგინება და აღდგა ესეთი სახით, როგორიც დღეს ხედავთ, როგორსაც ხედავთ ჩვენ დღეს. მართლა სამონასტრო ადგილი არის, ისეთი ადგილია, როგორც შეესაბამება მონასტერს და ამიტომაც მეუფემაც გადაწყვიტა, რომ სწორედ აქ მონასტერი ყოფილიყო. თუმცაღა მანამდე დაც, ძველ საუკუნეებში, როცა აღდგა ეს ტაძარი, როგორც ჩემთვის ცნობილია, არსებობდა დედათა მონასტერი ყოფილა, თორმე როგორც არის ელექტროენერგია რო არ არის და ესე შემდეგ, ეს რა თქმა უნდა პრობლემა არის. აქ ახლა შეშა თავისთავად არის და შესაძლებლობა არის, რომ მოვიტანთ და დავამთებთ და გავთვებით, ასე რომ ვთქვათ. წყალიც ჩამოდის, არის ესეთი შესაძლებლობა, წყალიც გამოვიყენოთ, წყალიც გვაქვს, ასე რომ ვთქვათ. ხო, ერთადერთი რაც ყველაზე მთავარია ამ შემთხვევაში, ეს ელექტროენერგიის პრობლემა არის ყველაზე მეტი. ულამაზესი ადგილი არის. ეს მადლით, მადლობა ღმერთს, მადლობა მეუფე სოსიმეს, რომ მან გამომგზავნა აქ, დამადგინა ამ ტაძარში. მადლობა უფალს ყველაფრისათვის. ტაძარი მრევლის ნაკლებობას ადგილმდებარეობის გამო განიცდის. აქ მოღვაწე ბერი თითოეულ სტუმარს ბედნიერი და უდიდესი სითბოთი ხვდება. მასთან ურთიერთობა ტაძარში დაბრუნების სურვილს გიჩენს. ხვდები, რომ დღეს ქალაქთან ახლოს შეიძლება იპოვნო ადგილი, სადაც ყოველდღიურ და მიწიერ ცუნებათაგან დაცლილი, სულიერი სიმდიდრისა და ნუგეშის პოვნას შეძლებ. მათი ღვაწლი კიდევ ერთხელ დაგვანახებს, რომ ღვთიური საქმის განხორციელება ყველანაირ პირობებშია შესაძლებელი. სადაც რწმენა და უფლის სიყვარულია, ყველანაირი დაბრკოლების დაძლევა შეიძლება. ირგვლივ განფენილი თვალუწვდენელი ჰორიზონტები ნახვალთათვის ამაღლებულ განწყობას ქმნის და დაბრუნების სურვილს აღძრავს.